გამარჯობა. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მე ეკა მაღალდაძე ვარ და დღევანდელ გადაცემაში ამერიკის ხმის გუნდთან ერთად შემდეგ თემებზე გიამბობთ. საარჩევნო კოლეგიის მიერ ბაიდენის გამარჯვების დამტკიცების შემდეგ არჩეული პრეზიდენტი გუნდის დაკომპლექტებას განაგრძობს. ამერიკაში COVID-19-თან ბრძოლის წინა ხაზზე მყოფი მედპერსონალის აცრა უკვე აქტიურად მიმდინარეობს. პანდემიისა და ნეტფლიქსის ახალი სერიალის პარალელურად ჭადრაკისადმი ინტერესი იზრდება. ბევრი კი ახლა იმ რთულ გზაზეც საუბრობს, რომლის გავლაც ქალ მოჭადრაკეებს უხდებოდათ. ევროკავშირის წინაშე ბოლო წლების განმავლობაში არაერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა. დაძაბულობა ვაშინგტონთან, დიდი ბრიტანეთის მიერ გაერთიანების დატოვება თუ დემოკრატიული უკუსლო აღმოსავლეთ თუ ცენტრალური ევროპის ზოგიერთ სახელმწიფოში. როგორ უნდა გაუმკლავდეს ევროკავშირი დემოკრატიასთან დაკავშირებულ გამოწვევებს? ამ თემაზე ჩემი კოლეგა ანი ჩხიკვაძე ამერიკის წამოწყებათა ინსტიტუტის მკვლევარს დელიბორ როჰაკს ესაუბრა. Thank you very much for your time, first of all. დავიწყებ თქვენი სტატიით Washington Post-ში, რომელშიც ამბობთ, რომ ევროკავშირმა მეტი უნდა გააკეთოს დემოკრატიის ხელშეწყობისთვის. რატომ ხართ ამ კუთხით ბრიუსელისადმი კრიტიკულად განწყობილი? Are you critical of Brussels in that regard? Sure, I mean the gist of the სტატიაში ვცდილობდით გვესაუბრა ევროკავშირზე, ტრამპის პრეზიდენტობის და ბოლო დეკადის განმავლობაში. ბევრი ამბობდა განსაკუთრებით შეერთებულ შტატებში, რომ ანგელა მერკელი იყო თავისუფალი სამყაროს ლიდერი, ან ერთ-ერთი ლიდერი. თუმცა ევროპელებმა რეალურად დემოკრატიის ხელშეწყობის კანონის უზენაესობის კუთხით ძალიან ცოტა გააკეთეს. ჩვენ ვიხილეთ ევროკავშირის სამეზობლოში დიქტატორებთან შეგუების ფაქტები. ევროკავშირის ქვეყნებში, როგორიცაა უნგრეთი და პოლონეთი, დემოკრატიის კუთხით უკუსლოს ვხედავთ. და ევროკავშირის საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი არ ყოფილა დემოკრატიის ხელშეწყობა. დემოკრატიის ხელშეწყობა არა იდეალისტური ფუფუნება, არამედ ევროკავშირის გეოპოლიტიკური ინტერესების ცენტრალური ნაწილია. აქამდე ევროკავშირს ძალიან მოკლევადიანი ხედვა ჰქონდა. მართალია, ის გამოიყურება როგორც პრაგმატული და რეალისტური, იქნება ეს რუსეთთან და ჩინეთთან მუშაობა თუ სხვა რამ, თუმცა გრძელვადიან პერიოდში ამის გამო ევროპას დიდი ფასის გადახდა მოუწევს. სტატიაში საქართველოზეც საუბრობთ და ამბობთ, რომ ერთ-ერთი მაგალითი ევროკავშირის პასიურობისა დემოკრატიის ხელშეწყობის კუთხით საქართველოა. რას გულისხმობთ ამაში? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ქართველი ამომრჩევლის გადასაწყვეტია, ვინ იქნება მათი ლიდერი დემოკრატიული არჩევნების გზით. ბრიუსელის თუ სხვა მოთამაშეების საქმე არაა ქართველებს უთხრან, ვის უნდა მისცენ ხმა და ვინ უნდა იყოს ქვეყნის სათავეში. თუმცა ბრიუსელის ინტერესში და მეტიც ტრანსატლანტიკური თანამეგობრობის ინტერესია, რომ საქართველო სტაბილური დემოკრატია იყოს. წარსულში 2012 წელს ევროკავშირის ჩართულობამ, დიპლომატიურმა წარმომადგენლობამ თბილისში, ხელი შეუწყო ძალაუფლების მშვიდობიან გადაცემას. სხვა ბევრი მაგალითი ვიხილეთ მოლდოვაში თუ უკრაინაში, სადაც ევროკავშირმა კრიტიკული როლი ითამაშა ხელისუფლების მშვიდობიან ცვლილებაში არჩევნების გზით. თუმცა საქართველოს უკანასკნელ არჩევნებში ევროკავშირის შესამჩნევად პასიურია და უკუსულას, რომელზეც ბევრი საუბრობს, ქართული ოცნების მცდელობას, რომ ხელისუფლებაში დარჩეს, ევროკავშირის ინსტიტუტები წინააღმდეგობას არ უწევენ. როგორ ფიქრობთ, რამდენად განაპირობებს სწორედ ცენტრალური ევროპის უკუსლის გარშემო იმერგაცრუება ნაკლებ ჩართულობას აღმოსავლეთ ევროპის სხვა ქვეყნებში? ცენტრალური ევროპის პრობლემა, პოლონეთის და უნგრეთის შემთხვევა და სიტუაცია, რომელსაც ევროკავშირის გარეთ ბელარუსში, უკრაინაში თუ საქართველოში ვხედავთ, ერთი მხრივ ერთმანეთს უკავშირდება, მეორე მხრივ განსხვავებებიც ბევრია. უნგრეთის სიტუაცია იმის შედეგია, რომ ამ ქვეყანას მას შემდეგ, რაც ევროკავშირში შევიდა, ვალდებულებები აღარ აქვს, რომელიც შესვლამდე წევრობისთვის მოთხოვნა იყო. ისეთ კლუბში მოხვედრა, როგორიც ევროკავშირია, ძალიან რთულია. ბევრი დაბრკოლება უნდა გადალახო, რომ კრიტერიუმები შეასრულო. თუმცა, როცა კლუბში წევრიანდები, ბრიუსელისთვის რთულია, რომ პირობების შესრულება მოგთხოვოს. ეს იმ პრობლემის ნაწილია, რასაც ცენტრალურ ევროპაში ვხედავთ. ევროკავშირის გარეთ ვითარება განსხვავებულია. აქ ევროკავშირს პროდემოკრატიული მიდგომის კანონის უზენაესობის მოთხოვნის უფრო მეტი ბერკეტი აქვს. მას, მაგალითისთვის, შეეძლო ლუკაშენკოს რეჟიმისთვის სწრაფად დაეწესებინა სანქციები მას შემდეგ, რაც ამ უკანასკნელმა გასულ აგვისტოში არჩევნები მოიპარა. თუმცა სანქციებს ორი თვე დასჭირდა. კანადამ და ბრიტანეთმა უფრო მალე იმოქმედეს ლუკაშენკოს წინააღმდეგ სანქციების დაწესების კუთხით. ევროკავშირის მხარეზე გარკვეულწილად ინტერესის დაკარგვას ვხედავთ და განწყობას, რომ ეს პრიორიტეტი არაა და ეს ვფიქრობ შეცდომაა. საქართველოში ახლა ერთპარტიული პარლამენტი ჩამოყალიბდა. ზოგიერთი კვლევითი ორგანიზაცია საუბრობს ასევე სახელმწიფოს მიტაცებაზე მართველი პარტიის ლიდერის მიერ. პარალელურად ოპოზიცია არჩევნების შედეგებს არიღებს და ბოიკოტს აცხადებს დასავლეთისგან, ვაშინგტონისა და ბრიუსელისგან ზეწოლის მიუხედავად. როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს ოპოზიცია ქუჩაში
და ერთპარტიული პარლამენტი საქართველოს პროდასავლური მისწრაფებებისთვის. რამდენად წარმოადგენს ეს პრობლემას? So one aspect of the situation that is interesting. Problemis ertie aspekti rat saintereso aris soredi is rom tsentralur Evropashi mimdinare problemebi Bryusselistvis artulebs rom amsakitkhebze isaobros damajereblad. Protsa mzgavsat khdeba khelisuflebaze mochideba iset kveqnebshi rogoritsa Ungretsi da Poloneti. Gasul kviras vikhilet rom Evrokavshiris byudzhetze kompromisi ikna mixtseuli da Viktor Orbanma da misma mtavroba miigo garantia Germaniisgan da Bryusselisgan rom Evrokavshiris mier finansuri dakhmareba qvelanaire valdebulebebis gareshe ikneba gatsemuli. Miuxedavat imisa tu ravi არება ქვეყანაში კანონის უზენაესობის თუ დემოკრატიის ეროზიის კუთხით და არ წავალთ შორს თუ ვიტყვით რომ სხვა ქვეყნებიც ამ მაგალითს ესწავლობენ. ეს კი ხალხისთვის ბრიუსელში ძალიან ართულებს იმას რომ ადგნენ და თქვან რომ პრობლემები გადაჭერით, როცა თავად ევროკავშირის შიგნით მსგავსი პრობლემებია. თქვენ პარალელი გაავლეთ უნგრეთს, პოლონეთსა და საქართველოს შორის. რა საერთო შტრიხები იკვეთება? რაში მდგომარეობს ეს პარალელები? თვალნათელი პარალელი 1990-იანი წლებია, როდესაც პოლონელებს, უნგრელებს და სხვებს ცენტრალურ ევროპაში ჰქონდათ ძლიერი სურვილი ევროპაში დაბრუნების, დასავლური სტილის დემოკრატიის და თავისუფალი ბაზრის შენების. ეს ძალიან ძლიერი ძალა იყო, რომელმაც ის გარდაქმნები მოიტანა, რომლებიც ცენტრალურ ევროპაში ვიხილეთ. სწორედ ამიტომ გარდაქმნების პროცესი აქ უფრო წარმატებული იყო, ვიდრე კომუნისტური სივრცის სხვა ნაწილებში. საქართველოში სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებისგან განსხვავებით მოგვიანებით ასევე ვიხილეთ გააზრება იმისა, რომ ქართველებს სურთ იყვნენ დასავლეთის ნაწილი. თუმცა უკანასკნელ პერიოდში, როდესაც ხედავ უნგრეთის და პოლონეთის უკუსლას, უფრო ნეგატიური პარალელების გავლებაა შესაძლებელი. მე ვიტყოდი, რომ მათი უკუსლა გარკვეულწილად 1990-იანი წლების დაუსრულებელ საქმეს უკავშირდება. ამ ქვეყნების გარდაქმნები ფართოდ წარმატებულად იყო აღქმული, მაგრამ კომუნისტურ რეჟიმთან სრული გაყრა არ მომხდარა. და სწორედ ამის აჩრდილს ვხედავთ ახლა სხვადასხვა ფორმებში. სიტუაცია ამხრივ მსგავსია საქართველოშიც. საბჭოთა კავშირის შემდგომი ტრანსფორმაცია იქ 10 წლეულით გვიან დაიწყო. ძალიან ცოტა რეფორმა ვიხილეთ 90-იანებში და მაშინდელი ბევრი პრობლემა დღეს თავს ყობს. ავტოკრატობის სწრაფელ ქართველებს კი ახლა უკვე შეუძლიათ უნგრელების და პოლონელებისგან ისწავლონ. ამერიკის საარჩევნო კოლეგიამ საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებულად დემოკრატი კანდიდატი ჯო ბაიდენი ოფიციალურად ცნო. დუმილი დაარღვია ზოგიერთმა რესპუბლიკელმა ლიდერმაც და ბაიდენსა და ჰარის გამარჯვება მიულოცა. თუმცა თავს დამარცხებულად კვლავ არ მიიჩნევს მოქმედი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. ჯო ბაიდენი კი გუნდის წევრების კანდიდატების დასახელებას განაგრძობს სხვადასხვა მნიშვნელოვან წამყვან პოზიციაზე და იმედოვნებს, რომ ჯორჯიის შტატში სენატის ორი უმნიშვნელოვანესი მანდატის მოპოვება ასაც დემოკრატი კანდიდატები შეძლებენ. ამერიკის საარჩევნო კოლეგიამ საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებულად დემოკრატი კანდიდატი ჯო ბაიდენი ცნო. კონსტიტუციის მიხედვით გამარჯვებისთვის სულ მცირე 270 ხმა იყო საჭირო. ბაიდენმა შტატების დელეგატებისგან 306 ხმა მიიღო, დონალდ ტრამპმა კი 232. თუმცა პრეზიდენტი ტრამპი დამარცხებას კვლავ არ აღიარებს და 3 ნოემბრის არჩევნების შედეგებს გაყალბებულად მიიჩნევს. პრეზიდენტი კვლავ ჩართულია ამ არჩევნებთან დაკავშირებულ სამართლებრივ პროცესში. ეს არჩევნები გააყალბდა. ჯო ბაიდენი კი დონალდ ტრამპის ქმედებებს აკრიტიკებს და ამბობს, რომ ეს ამერიკული დემოკრატიის უპრეცედენტო შეურაცხყოფაა. ასეთი რადიკალური პოზიცია აქამდე არასდროს გვინახავს. პოზიცია, რომელიც უარს ამბობს ხალხის ნების პატივისცემაზე, კანონის უზენაესობისა და კონსტიტუციის პატივისცემაზე. თუმცა საარჩევნო კოლეგიის გადაწყვეტილება გარდამტეხი აღმოჩნდა ზოგიერთი იმ რესპუბლიკელი ლიდერისთვის, რომელიც ამ დრომდე დუმილს ამჯობინებდა. მათ შორის სენატის უმრავლესობის ლიდერის მიჩ მაკონელისთვისაც, რომელმაც ბაიდენსა და ჰარის გამარჯვება მიულოცა. ჩვენს მართველობის სისტემაში არის პროცესები, რომლებიც განსაზღვრავს, თუ ვინ დადებს ფიქს 20 იანვარს. საარჩევნო კოლეგიამ გადაწყვეტილება გამოაცხადა. ტრამპის ზოგიერთი მხარდამჭერი პროტესტს ქუჩაში გამოხატავს. რესპუბლიკელ კონგრესმენთა ნაწილი კი ამბობს, რომ 6 იანვარს კონგრესის მიერ დელეგატთა ხმების ოფიციალური დამტკიცების ცერემონიაზე გამარჯვებულად ტრამპს გამოაცხადებს, თუმცა ეს მხოლოდ სიმბოლური ნაბიჯი შეიძლება იყოს. ეს არის არა იმდენად ბოლო მცდელობა, რომ არჩევნების შედეგები შეიცვალოს, რამდენადაც რესპუბლიკური პარტიის ზოგიერთი წევრის მცდელობა და დემონსტრირება, რომ ტრამპისა და ტრამპიზმის ერთგულები არიან. Fidelity to and commitment to Trump and Trumpism. ტრამპის გუნდმა და მისმა მოკავშირეებმა 60-მდე სარჩელი მოამზადეს, თუმცა ფართომასშტაბიანი გაყალბების დამტკიცება ვერ შეძლეს. გუნდის ერთ-ერთი ბოლო იმედი ტეხასის შტატის სარჩელის ხვა 4 შტატში არჩევნების შედეგების გაუქმების მოთხოვნით უზენაესმა სასამართლომ განსახილველადაც არ მიიღო.
ყველა შტატის საარჩევნო უწყებების ოფიციალურმა პირებმა, მათ შორის გენერალურმა პროკურორმა ბარმა თქვა, რომ გაყალბება უბრალოდ არ ყოფილა. არჩეული პრეზიდენტი კი გუნდის წევრების დასახელებას განაგრძობს. კვირის დასაწყისში ის პოლიტიკური ბრძოლის ველად ქცეულ ჯორჯიის შტატშიც ჩავიდა, სადაც სენატის არჩევნებისა და ახალი პრეზიდენტის პოლიტიკის ბედი წყდება. 5 იანვარს ჯორჯიის ორ საარჩევნო ოლქში სენატის წევრობის კანდიდატებს შორის მეორე ტური უნდა გაიმართოს. სენატის ეს ორი მანდატი კრიტიკული იქნება იმის განსასაზღვრად, თუ როგორ წარიმართება ბაიდენის პოლიტიკა მომდევნო 4 წლის განმავლობაში და ექნება თუ არა დემოკრატ პრეზიდენტს სენატის მხარდაჭერა. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ამერიკის შეერთებულ შტატებში ფედერალური მთავრობის მიერ დამტკიცებული პირველი ვაქცინით COVID-19-თან ბრძოლის წინა ხაზზე მყოფი სამედიცინო პერსონალის ნაწილის აცრა უკვე დაიწყო. ჯანდაცვის სპეციალისტების თქმით, ეს გარდამტეხი მოვლენაა იმ ვირუსთან ბრძოლაში, რომელმაც მხოლოდ შეერთებულ შტატებში უკვე 300,000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. შეერთებულ შტატებში აცრების პირველი რაუნდის დაწყება COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში შემობრუნების წერტილი გახდა. COVID-19 პაციენტების ტანჯვის და სიკვდილის ნახვის შემდეგ ინტენსიური თერაპიის განყოფილების ექტანი სანდრა ლინცი ასაცილთა პირველ რიგში ჩადგომაზე არ შეყოყმანებულა. იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენს ისტორიაში მტკივნეული დროის დასასრულის დასაწყის აღნიშნავს. ვაქცინები კრიტიკულ დროს გამოჩნდა იმ დროს, როდესაც შეერთებულ შტატებში COVID-19-თან დაკავშირებული გარდაცვალებების რიცხვმა 300,000-ს გადააჭარბა. პანდემია საავადმყოფოების გადატვირთულ მდგომარეობაში დატოვებას და ქვეყნის ეკონომიკის გაჩანაგებას აგრძელებს. მაგრამ ფაიზერის ახლახან დაშვებული ვაქცინის პირველ პარტიასთან, რომელიც მთელ ქვეყანაში 623 წერტილში მიეწოდება, ჯანდაცვის მდივანი ალექსა ზარი ამბობს, რომ იმედი გამოჩნდა. ამ დროისთვის ვაქცინა ობიექტებს UPS-ის და FedEx-ის ატვირთო მანქანებით და თვითმფრინავებით მიეწოდება, რათა ეს სიცოცხლის გადამრჩენი პროდუქტი აღმოჩნდეს იქ, სადაც ამერიკელებს მისი მიღება შეეძლებათ. უკვე მიეწოდა ვაქცინის 2.9 მილიონი დოზა, რომელიც ამავე რაოდენობის ადამიანის აცრას ეყოფა. მასობრივი აცრის კამპანია იმ ადამიანებით იწყება, რომლებიც ყველაზე მაღალი რისკის ჯგუფს განეკუთვნებიან, როგორიცაა ჯანდაცვის მუშაკები და ხანდაზმულთა სახლების ბინადარნი. ზოგადად მოსახლეობისთვის აცრის შესაძლებლობა 2021 წლის გაზაფხულის ბოლომდე მოსალოდნელი არ არის. ექსპერტები იმედოვნებენ, რომ ეს სკეპტიკოსების დასარწმუნებლად საკმარისი დროა. მხოლოდ ვაქცინის არსებობა პანდემიას ვერ დაასრულებს. საჭიროა, რომ მოსახლეობამ ვაქცინის მიღების მზადყოფნა გამოთქვას. ექსპერტი ინფექციონისტი ექიმი ბილ პეტრი ამბობს, რომ პანდემიით გამოწვეული ზარალი შეერთებული შტატების მიღმაც ვრცელდება და ამიტომ მის დასასრულებლად მრავალმხრივი მიდგომაა საჭირო. ამის კონტროლს ვერ შევძლებთ, თუ აცრები მსოფლიოს ყველა ქვეყანაში არ ჩატარდება. სხვაგვარად გვექნება დაავადების მუდმივი აფეთქებები, მუდმივი პრობლემები. ფაიზერის ვაქცინა რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორის ბრიტანეთში და კანადაში დაუშვეს. ხუთშაბათს კომპანია მოდერნას მიერ შემუშავებულმა ვაქცინამას მიიღო რეკომენდაცია ფაიზერის მსგავსი საგანგებო ნებართვის მისაღებად. დასავარაუდოდ ასეთ ნებართვას მიიღებს. ამასთან ერთად მოდერნას ვაქცინის ლოჯისტიკა ფაიზერთან შედარებით უფრო მარტივია, რადგან მას უკიდურესად დაბალი ტემპერატურა არ სჭირდება. ეს კი ტრანსპორტირების და შენახვის საკითხებს ბევრად უფრო ამარტივებს. ჯან მოიუწყება, რომ მთელ მსოფლიოში 50-ზე მეტი ვაქცინა ადამიანებზე გამოცდის სტადიაშია. ექსპერტები ამბობენ, რომ პანდემიის დასასრულებელ რბოლაში ყოველ ვაქცინას მიესალმებიან. კალიფორნია ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე მეტად დასახლებული შტატია. იქ COVID-19-ით ინფიცირებულთა რაოდენობა ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით სწრაფად იზრდება. სწორედ ამიტომ შტატის გუბერნატორმა შინ დარჩენის ბრძანება გასცა, თუმცა ბიზნესების ნაწილი ამ შეზღუდვებს გაუმართლებლად მიიჩნევს და აპროტესტებს. სპეციალური ნიშნები ყოველას შეახსენებს, რომ კალიფორნიაში კვლავ каранტინია. შტატის ან ადგილობრივი მთავრობის მანდატით ამერიკის ყველაზე დასახლებულ შტატში ისევ შინ დარჩენის განკარგულება გამოიცა. ამჯერად საშობაო სეზონის ჩათვლით. ჩემზე არა, ისინი მეწოდებიან. ახალი ბრძანებით რესტორნების შიდა სივრცეები უნდა დაიხუროს და მხოლოდ შინ მიტანის სერვისზე გადავიდნენ. ბევრი მფლობელი უარძეა. არ ვაპირებ ამ ბრძანებას და ვემორჩილო, მხოლოდ შინ მიტანის მომსახურებით ვერ გადავრჩებით, რადგან ყოველ დოლარზე 30 ცენტს მიმტანთა აპლიკაციებს უხდით. ბევრი მცირე ბიზნესის მფლობელი ამბობს, რომ განკარგულება უსამართლოა. მაღაზიებს და კინოინდუსტრიას ჯერ კიდევ შეუძლია 20% დატვირთვით ოპერირება. სილამაზის სალონებს ამის უფლებაც არ აქვთ.
იმიტომ არა რომ კოვიდის არ უჯერა, სანიტაციის ყველა საჭირო ზომას ვიღებთ. უბრალოდ როცა შენ ყველანაირი ტრენინგი გაიარე და ყველაფერს იცავ და ამ დროს ხედავ რომ დიდი ბიზნესები აგრძელებენ მუშაობას, თანაც სპეციალური წვრთნის გარეშე, მართლა ძნელია დამორჩილება. აკრიტიკებენ გუბერნატორ გევინ ნიუსომსაც. ნოემბერში მას შემდეგ რაც კალიფორნიელებს უთხრა რომ დიდ წვეულებებს მორიდებოდნენ, თვითონ დაბადების დღეზე მივიდა. People who are writing the rules are breaking them themselves. ის ხალხი, ვინც განკარგულებას გასცემს, თვითონვე არ უნდა არღვევდეს მათ. ეს ნიშნავს, რომ არ ჩვენ გვაგდებენ არაფრად და არც იმ წესებს, რომლებსაც იღებენ, ან კიდევ სერიოზულად არ აღიქვამენ ამ ყველაფერს. შტატის გუბერნატორს შემდეგ ბოდიშის მოხდა მოუწია. ბოდიშს ვიხდი, რადგან რასაც ვქადაგებ, თავადვე უნდა მივდიო იმ წესებს. გუბერნატორის თქმით, ჰოსპიტალიზაციის ზრდა შტატის რესურსებს დიდ დარტყმას აყენებს და მსგავსი შეზღუდვების გარდა სხვა გამოსავალი აღარაა. შინდარჩენის ბრძანება საშობაო სეზონსაც მოიცავს და გაგრძელდება მანამ, სანამ ინტენსიური თერაპიის პალატების დატვირთვა 15%-ზე არ ჩამოვა. The problem is we don't have enough staff. Პრობლემა იმაშია, რომ პალატების გარდა აღარ სპეციალისტები ვყოფნის, რომ ყველა პაციენტს მოემსახუროთ. ვითარება მართლაც ძალიან საშიშია, როცა მძიმე ავადმყოფების მიხედვა აღარ შეგვიძლია. I think everybody needs to observe and obey all კანონს ყველა უნდა გაეცნოს და დაემორჩილოს. თუ რესტორნები კანონს არ დაიცავენ, მათ შტატის ან საგრაფოს მიერ მინიჭებული სამუშაო ლიცენზიები ჩამოერთმევათ. კალიფორნიის მცირე ბიზნესები დიდი ეკონომიკური ზარალის მოლოდინში არიან. შტატის ჯანდაცვა კი ამერიკის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე რთული საშობაო სეზონისთვის ემზადება. დადებითი სიახლე ახლა იქ მხოლოდ ის არის, რომ ამერიკაში ვაქცინის დამტკიცების და მასობრივი ვაქცინაციის დაწყების გამო პანდემიის ახალ ტალღას აღარ ელოდებიან. ნეტფლიქსის ახალი სერიალის ლაზიერის გამბიტის გამოსვლის შემდეგ ჭადრაკის მიმართ ინტერესი მთელ მსოფლიოში გაიზარდა, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ამას ხელი პანდემიამაც შეუწყო. ბოლო დროს ბევრს საუბრობენ იმაზეც, თუ რა რთული გზის გავლა უხდებოდათ ქალმოჭადრაკეებს წლების განმავლობაში. Start your clock. ყოველ წუთნახევარში ერთხელ ამერიკაში მოქალაქეების საძიებო სისტემა Google-ს ეკითხებიან, როგორ ითამაშონ ჭადრაკი. ონლაინ პორტალ chess.com-ზე 28 მილიონზე მეტი მოთამაშეა დარეგისტრირებული. Amazon-ი კი ბოდიშს იხდის, რომ დროულად ვეღარ აწვდის მომხმარებლებს საჭადრაკო დაფებს. ჭადრაკის ასეთი პოპულარობის მიზეზი კი დიდწილად სწორედ ახალი სერიალის ლაზიერის გამბიტის დამსახურებაა. შესამიშნავი შოუა, ძალიან ვისი ამოვნე. ამისკენ შოუ მიბიძგა, ახლა მოვჭი ყურებას. დიდი ამბავია, ბოლო 50 წლის განმავლობაში ასეთი სიგიჟე ამ ქვეყანაში მას შემდეგ არ მინახავს, რაც ფიშერმა რუსების წინააღმდეგ რეიკიავიკში ითამაშა. ამერიკელებს ყოველთვის განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდათ ჭადრაკთან, ნაწილობრივ იმიტომაც, რომ ცივი ომის დროს ეს პატარა საომარ მოქმედებას ემსგავსებოდა. 1972 წელს ამერიკელმა ბობი ფიშერმა საბჭოთა ჩემპიონს ბორის სპასკის მოუგო, რასაც დღემდე საუკუნის თამაშს უწოდებენ. Netflix-ის შოუც ამ ამბის გარკვეულწილად თავიდან მოყოლის მცდელობაა. ის ობოლ გოგონაზია კენტუკიდან, რომელიც ყველა შიშს ამარცხებს და იმარჯვებს დაუმარცხებელ საბჭოთა ჩემპიონზე. ანტაგონისტები ძალიან თბილად არიან აღწერილი. შოუში ცივომთან დაკავშირებით ზედმეტი კონფლიქტი, ზედმეტი დაპირისპირება დამატებული არ არის. გარი კასპაროვს საბჭოთა გროსმაისტერს ბორგოვის როლი უნდა ეთამაშა, თუმცა საბოლოოდ სერიალის კონსულტანტი გახდა. ყველა თამაში, რომელსაც მაყურებელი სერიალში ხედავს, ნამდვილია და კასპაროვის მოფიქრებულია. ეს ჩემთვის პრესტიჟის საკითხი იყო, ვიცოდი რომ ჩემი კოლეგები ყურადღებით უყურებდნენ ყველა თამაშს, ასე რომ ჩემს თავს შევპირდი, რომ მათ კრიტიკის საბაბს არ მივცემდი. ამერიკელი უნგრელი სიუზან პოლგარი 15 წლის ასაკში გახდა დიდოსტატი. რა თქმა უნდა, მე ბეთჰარმონივით ალკოჰოლთან და წამალთან შეხება არ მქონია, მაგრამ მეც ძალიან ბევრ ცუდ რამეს მეუბნებოდნენ. იყო სექსუალური შევიწროებისა და ფიზიკური შეხების ფაქტებიც. ასევე სიტყვიერი შეურაცხყოფა ყოველდღე. მეუბნებოდნენ, რომ გოგოებს ჭადრაკის თამაში არ შეუძლიათ, რომ თოჯინებით მეთამაშა, რომ ჭადრაკი ბიჭებისთვის იყო და გოგონები მათსავე ჭკვიანები არ ვართ. თუმცა შოუ ამაზე მეტად იმაზეა ფოკუსირებული, რომ ჭადრაკი ჰუმანური და ამოუწურავი თამაშია და ცივი ომის დროსაც კი არსებობს დრო თბილი ჩახუტებისთვის. დღეისათვის სულ ეს იყო თქვენი ყურებით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. შემოგვიერთეთ მომავალ კვირასაც ამავე დროს საქართველოს პირველ არხზე. ჩვენი გადაცემების ნახვა კი ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikiskhma.com. სიახლეებისთვის თვალისადენებლად შემოგვიერთეთ Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. დროებით.